ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ცვლილებები, ევროპული კანონმდებლობა მომხმარებლის უფლებების შესახებ, სურსათის უვნებლობის საკითხები, არსებული პრობლემები და მათი მოგვარების გზები. რა უნდა ვიცოდეთ სურსათის სამეურნეო თუ სამრეწველო საქონლის და მომსახურების შეძენისას? გვისმინეთ და იყავით დაცულები ყოველ სამშაბათს 16 საათზე და 16 წუთზე. რადიო ათინეთის ეთერში მომხმარებლის დროა. გამშვიდობისა თქვენ უსმენთ მომხმარებლის დროს 105.9-ზე რადიო ათინათის საეთერო სტუდიიდან. დღეს გადაცემას მე სალომე ფარცონია და გადაცემის ექსპერტი იურისტი ქალბატონი რუსუდან ბაჭკორია გაუძღვებით. მოგესალმებით, შეგახსნებ ძვირფასო მეგობრებო, რომ გადაცემა ხორციელდება საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროექტის ფარგლებში ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. დღეს სტუდიაში გვეყოლება სტუმარი, საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირის, სურსათის ეროვნული სააგენტოს სამეგრელო სვანეთის რეგიონული სამართველოს ინსპექტორი ქალბატონი მზია მატუა. მოგესალმებით ქალბატონო მზია. ის გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდება და გვექნება ძალიან საინტერესო საუბარი. ვისაუბრებთ მომხმარებელთა ინტერესების დაცვისა და გამჭვირვალობის პრინციპებზე, რომელიც სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის, ვეტერინარისა და მცენარეთა დაცვის კოდექსშია მოცემული. მოკლედ შევეხებით სურსათის ეტიკეტირების საკითხს, გაგაცნობთ გენმოდიფიცირებული პროდუქტის ეტიკეტირების წესს, მოგცემთ ტრადიციულად სასარგებლო რჩევას, დავსვამთ შეკითხვას ვიქტორინის, რომელზეც სწორი პასუხი მოგცემთ შანსს, რომ გახდეთ თებერვლის თვის გამარჯვებული და მიიღოთ პრიზი. შესანიშნავი პრიზი. აქვე დავამატებ, რომ არა თებერვლის, არამედ იანვრის გამარჯვებულიც არ არის ჯერ გამოვლენილი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პირველი გამარჯვებული გახავთ ფიფია მარი, რომელიც სავარაუდოდ ხვალ გესტუმრება სტუდიაში და მიიღებს ძალიან მაგარ საჩუქარს. ეს გახავთ ბლენდერი და დანების ნაკრები. თქვენ შეგიძლიათ გახდეთ უკვე მიკროტალღური ღუმელის მფლობელი, მომდონო თვის აქტიური მსვენელი თუ გახდებით, და შესაბამისად მე მინდა გისურვოთ წარმატებები. აქვე შეგახსენეთ ჩვენი სტუდიის ნომრებს 25 105 22 105, და აგვირეკეთ და დაავსეთ ქალბატონ რუსიკოს ნებისმიერი სახის შეკითხვა, რომელიც გაგიჩნდებათ გადაცემის შინაარსიდან გამომდინარე. ან უბრალოდ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები. კი ბატონო. რაც შეეხება მომხმარებელთა ინტერესების დაცვის და გამჭვირვალობის პრინციპს, ეს პრინციპები, როგორც აღნიშნე, მოცემულია სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსში. მომხმარებელთა ინტერესების დაცვის პრინციპის არსი მდგომარეობს იმაში, რომ მომხმარებელს უნდა მიეწოდოს სურსათის ცხოველის საკვებთან, მცენარესთან, ცხოველურ და მცენარეულ პროდუქტებთან, ვეტერინარულ პრეპარატებთან და აგროქიმიკატებთან დაკავშირებული აუცილებელი, უტყუარი, სრული ინფორმაცია, რაც მას სწორი არჩევანის საშუალებას მისცემს. მომხმარებელი დაცული უნდა იქნეს მოტყუებისა და შეცდომაში შეყვანის მცდელობისაგან, დაუშვებელია სურსათის იმგვარი ეტიკეტირება, რეკლამა ან წარდგენა, მათ შორის დაფასოება, შეფუთვა, განთავსება, რომელმაც შეიძლება შეცდომაში შეიყვანოს რიგითი მომხმარებელი სურსათის ნამდვილ ბუნებასთან, მის შემადგენლობასთან, თვისებებთან ან სხვა მახასიათებლებთან დაკავშირებით. უნდა აღიკვეთოს ან და თავიდან უნდა იქნეს აცილებული ყველა სხვა ქმედება, რომლებსაც შეუძლია შეცდომაში შეიყვანოს მომხმარებელი. ეს კანონის მოთხოვნაა მომხმარებელთა ინტერესების დაცვის მიზნით. ასევე კანონი განსაზღვრავს, რომ სურსათის ეროვნული სააგენტო ადგენს სურსათთან დაკავშირებული საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული და ბიზნეს ოპერატორების მიერ დეკლარირებული ინფორმაციის შესაბამისობას ერთმანეთთან. ეს რას ნიშნავს ბიზნეს ოპერატორი? სიმართლეთქად, ჩვენთვის ცოტა გაუგებარია. ბიზნეს ოპერატორი ძალიან გავრცელებული ტერმინია ამ კანონთან მიმართებაში და ზოგადად მომხმარებელთა უფლებების სფეროში, და კანონი განსაზღვრავს, რომ ბიზნეს ოპერატორი ეს არის პირი, რომლის საქმიანობა უკავშირდება სურსათის და სხვა პროდუქტის წარმოებას, პირველად წარმოებას, გადამუშავებას, ასევე დისტრიბუციას, აგრეთვე ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის სფეროში მომსახურებას, და ეს არის პირი, რომელსაც აქვს პასუხისმგებლობა თავისი საქმიანობა წარმართოს ზუსტად საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული მოთხოვნების შესაბამისად. მეორე პრინციპი მომხმარებელთა ინტერესების დაცვასთან ერთად მნიშვნელოვანი პრინციპი გახლავთ ასევე გამჭვირვალობის პრინციპი, რაც ასევე უკავშირდება მომხმარებლის ინტერესების დაცვას თავისი არსით. ანუ თუ არსებობს ალბათობა, რომ ადამიანის ჯანმრთელობა შეექმნება საფრთხე ამა თუ იმ სურსათით ან პროდუქტით, ანუ არსებობს მავნე ზემოქმედების გამოვლენის ალბათობა და სიმძიმე, ანუ არსებობს რისკი, თუ ერთი სიტყვით ვიტყვით, ამ რისკის ხასიათიდან, მასშტაბიდან და სერიოზულობიდან გამომდინარე,
მეორე კანონი ავალდებულებს სააგენტოს, სურსათის ეროვნულ სააგენტოს გულისხმობთ, ჯერ ერთი საზოგადოებას მიაწოდოს შესაბამისი ინფორმაცია ადამიანის ან ცხოველის ჯანმრთელობაზე, ან მცენარის სიჯანსაღეზე, საფრთხის ზეგავლენის და საფრთხის შემცველი პროდუქტის შესახებ, ეს ერთი და მეორე აგრეთვე იმ ზომების შესახებ, რომლებიც მიიღება რისკის შესამცირებლად ან აღმოსაფრველად. ეს ძალზე მნიშვნელოვანია. ჩვენ უნდა ვიყოთ ინფორმირებული იმის თაობაზეც, რა არის რისკის შემცველი და იმის თაობაზეც, რას აკეთებს სპეციალური სახელმწიფო სტრუქტურა იმისთვის, რომ ეს რისკები იყოს შემცირებული. როდესაც ნოანდელი გადაცემა ფაქტიურად გვაძლევს ამის ძალიან კარგ შანსს. დიახ. როდესაც ჩვენ საუბრობთ სურსათზე და მის უვნებლობაზე, აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ გენმოდიფიცირებულ პროდუქტებს. ყურადღების მიღმა ვერ დავტოვებთ ამ საკითხს, გენმოდიფიცირებული პროდუქტების საკითხს, და მე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ კანონი განასხვავებს გენმოდიფიცირებულ ორგანიზმს და გენმოდიფიცირებულ პროდუქტს ერთმანეთისგან. გენეტიკურად მოდიფიცირებული ორგანიზმი, ეს არის ნებისმიერი ორგანიზმი ადამიანის გარდა, ცხადია, რომლის გენეტიკური მასალა შეცვლილია თანამედროვე ბიოტექნოლოგიური მეთოდების გამოყენებით. ეს მეთოდები არ განეკუთვნება ტრადიციულ სელექციურ და ჯიშთა გამოყვანის მეთოდებს. ეს არის გენეტიკურად მოდიფიცირებული ორგანიზმი. და რაც შეეხება გენმოდიფიცირებულ პროდუქტს, ეს არის უკვე გენმოდიფიცირებული ორგანიზმის გადამუშავების შედეგად მიღებული, ანდა გენმოდიფიცირებული ორგანიზმის ინგრედიენტის შემცველი პროდუქტი, რომელსაც ან რომლის ცალკეულ ნაწილებსაც არ აქვს გამრავლების ანდა გენეტიკური მასალის გადაცემის უნარი და რომელიც განკუთვნილია სურსათად ანდა ცხოველის საკვებად. სურსათად ცხოველის საკვებად განკუთვნილია განკუთვნილი გენმოდიფიცირებული ორგანიზმები და გენმოდიფიცირებული პროდუქტი ეტიკეტირებული უნდა იყოს კანონით და სხვა კანონმდებარე ნორმატიული აქტებით დადგენილი წესით, თუ მის შემადგენლობაში არსებული გენეტიკურად მოდიფიცირებული კომპონენტების საერთო მასა შეადგენს 0.9%-ზე მეტს პროდუქტის საერთო მასაში. გენმოდიფიცირებული ორგანიზმის ეტიკეტის მარცხენა ზედა კუთხეში, გთხოვთ ამას ყურადღება მიაქციოთ, ორგანიზმზე ვსაუბრობ. წრიულ ფორმაში განთავსებული უნდა იყოს წარწერა გმ ო ქართული ასოებით, ხოლო გენმოდიფიცირებული პროდუქტის ეტიკეტის მარცხენა ზედა კუთხეში წრიულ ფორმაში უნდა იყოს წარწერა გმ, ასევე ქართული ასოებით. აღნიშნული წარწერები იმდენად თვალსაჩინო, ადვილად აღქმადი და მკვეთრად გამოსახული უნდა იყოს, რომ მომხმარებელმა ადვილად შეძლოს მათი იდენტიფიცირება. ეს არის კანონის იმპერატიული, ასე ვთქვათ, მოთხოვნა. გენმოდიფიცირებული ინგრედიენტების შემცველი პროდუქტის ეტიკეტირებისას ამ პროდუქტზე აგრეთვე აღნიშნული უნდა იყოს გენმოდიფიცირებული ინგრედიენტის ინგრედიენტების სახელი ან სახელები. სურსათად და ცხოველის საკვებად განკუთვნილი გენმოდიფიცირებული ორგანიზმებისა და პროდუქტის ეტიკეტირების წესებთან შესაბამისობად გინდება სახელმწიფო კონტროლისა და საბაჟო კონტროლის დროს. დაგვირეკეთ და დასვით შეკითხვა 22:59 25:59. რაც შეეხება ეტიკეტს, ეტიკეტი, ჯერ განმარტოთ რას ნიშნავს კანონისანით ეტიკეტი. ეს არის ჩვენ შემთხვევაში სურსათთან დაკავშირებული ნებისმიერი ინფორმაცია, სავაჭრო ნიშანი, დასახელება, ილუსტრაცია ან სიმბოლო განთავსებული შეფუთვაზე ან და მასთან დაკავშირებულ თან დართულ დოკუმენტებზე. დაუშვებელია სურსათის ცხოველის საკვების ეტიკეტზე ან თან დართულ დოკუმენტებში ტერმინების ბიოლოგიური, ეკოლოგიური, ეკო, ბიო, ორგანული, ნებისმიერი კომბინაციის მითითება იმ შემთხვევაში, თუ იგი არ შეესაბამება საქართველოს მთავრობის მიერ დადგენილ ბიოწარმოების წესს და არ ეს შესაბამისობა არ დასტურდება შესაბამისი სერტიფიკატით. აი, ბიოოპერატორს, ბიზნეს ოპერატორს უნდა ჰქონდეს სწორედ აი ეს სერტიფიკატი საჭირო დროს. მაგალითად, სურსათის ეროვნული სააგენტოს ოფიციალური ინფორმაციით, ეროვნულმა სააგენტომ ტერმინი დიეტურის დარღვევის გამოყენების გამო, დარღვევით გამოყენების გამო 4 ბიზნეს ოპერატორი დააჯარიმა გასული წლის ოქტომბრის თვეში.
სოფლის მეურნეობის სამინისტროს იმერეთის რეგიონული სამართლოს სპეციალისტებმა ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე უალკოჰოლო სასმელების დოკუმენტური შემოწმება განახორციელეს. შემოწმების შედეგად გამოვლინდა ეტიკეტირების წესის დარღვევის ორი შემთხვევა. კერძოდ, ეტიკეტზე მითითებული იყო დეფინიცია დიეტური, თუმცა მეწარმეებმა ვერ წარმოადგინეს საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შესაბამისი ნებართვა, რომლისთვისაც ისინი ეტიკეტირების წესის დარღვევის გამო დაჯარიმდნენ. მეორე შემთხვევა სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის სამართლოს სპეციალისტებმა გადაამოწმეს ნიკორას მიერ წარმოებული მოხარშული ძეხვი დიეტური და შეპესე ელთი დისტრიბუციის ლიტვური საცხობის მიერ წარმოებული გერმანული დიეტური პურის ეტიკეტირება. ბიზნეს ოპერატორებმა ასევე ვერ წარმოადგინეს საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ნებართვა და ვერ დაადასტურეს ტერმინი დიეტურის შესაბამისობა, რისთვისაც ისინი დაჯარიმდნენ. ცხადია, ყველა შემთხვევაში საბედნიეროდ დარღვევა არ ფიქსირდება. ეროვნული სააგენტოს მცხეთა-მთიანეთის რეგიონულმა სამართლომ შეამოწმა სააქციო საზოგადოება ქართული ლუდის კომპანია. დოკუმენტური შემოწმების შედეგად დარღვევა არ გამოვლენილა საბედნიეროდ. კომპანიამ ლიმონათის ეტიკეტზე წარწერა დიაბეტურის დასატანად შესაბამისი ნებართვა წარმოადგინა. ძალიან საინტერესო. ჩვენს გადაცემაში დროა და ისო შეკითხვა, ამიტომ მიყავით ყურადღებით. გვისმინეთ ყურადღებით და უპასუხეთ გადაცემის მსვლელობისას დასმულ შეკითხვას. გახდით თვის აქტიური მსმენელი და მიიღეთ პრიზი. კავტორუსთა, თქვენ შეგიძლიათ გააღჟიოთ უკვე ვიქტორინის შეკითხვა და შესაბამისად ჩვენ დავალოდებით ზარს. სტუდიაში 25-05-29-05-9 შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, გაქვთ სწორი პასუხი, გახდეთ ან მოგეცეთ შანსი, გახდეთ თვის აქტიური მსმენელი და მოიგოთ შესანიშნავი პრიზი. ამჯერად ეს უკვე იქნება მიკროტალღორი ღუმელი. გისმენთ კავტორუსთა. თავდაპირველად შეგახსენებთ, რომ პასუხმა კითხვაზე, რომელსაც ახლა გავაჟღერებთ ეთერში, რა თქმა უნდა გაიჟღერა უკვე. და ყურადღება შეკითხვა, რა წარწერა უნდა იყოს განთავსებული გენმოდიფიცირებული პროდუქტის ეტიკეტზე და რა ადგილას უნდა იყოს ეს წარწერა. ძალიან მარტივი შეკითხვა იმათვის, ვინც უკვე მოგვისმინა და უსმენდა გადაცემის პირველ ნაწილს. სარეკლამო ჭრის შემდეგ ჩვენ უკვე სტუმრი დავბრუნდებით ეთერში, იყავით ჩვენთან. რეკლამა. შობლებო, გინდათ მოუწყოთ დღესასწაული თქვენს პატარას? ნუკლენდი, ბავშვთა და მოზარდთა გასართობი ცენტრი. აქ ანიმატორების საოცარ სანახაობებს წარმოგიდგენენ. პატარები შეხვდებიან ზღაპრის გმირებს. ნუკლენდში გელით გასართობი პროგრამა და გემრიელი კერძები. დაბადების დღე დაუვიწყარ მოგონებად დარჩება. მობრძანდით კიკალიშვილის 5-ში. ტელეფონი 571-24-01-01. Lekospuri Tu gak kargi gemomneba, shen surprizi gelobdeba Chagonemo gemateba, tsvoreba shegiqvardeba Shemodgoma tu zamtari, zapkhuli tu gazapkhuli Shen darchebi mogebuli, tu miirtvi განახლებული სუპერმარკეტი ლეკო. ყოველდღიური მოხმარების საქონლისა და სურსათის ფართო ასორტიმენტით. დღეღამის ნებისმიერ დროს მოგემსახურებათ. მობრძანდით კონსტანტინე გამსახურდიას 116. რეკლამა ათინათის ეთერში. 22 105. გვისმინეთ ყურადღებით და უპასუხეთ გადაცემის მსვლელობისას დასმულ შეკითხვას. გახდით თვის აქტიური მსმენელი და მიიღეთ პრიზი. და თუ აწვდები ხაზე გვყავს სვენელი, რომელსაც აქვს სწორი პასუხი, რომელსაც გააჟღერებს კიდევაც ეთერში, იმედია რომ კარგად ესმის ჩვენი ხმა. მოგესალმებით. გამარჯობა. გამდიათ კარგად გესმის ჩვენი ხმა, გაგვეცანით. კარგად მისის ბექამ. ბექა, მოგესალმებით, კარგ დღეს გისურვებთ, მადლობა რომ გვისმენთ. კავტორუსკო, დაუსვათ კიდევაც ხო ბექა შეკითხვა. მოკლედ შეკითხვა ასეთი იყო: რა წარწერა უნდა იყოს განთავსებული გენმოდიფიცირებული პროდუქტის ეტიკეტზე და რა ადგილას უნდა იყოს ეს წარწერა? გავს სწორი პასუხი ბექა. გმო თუ გმო არ მოხსნათ რომელი ხარია? და სად უნდა იყოს ეს წარწერა გალაგებული თუ გახსოთ? არა,
ეს არ მოხდა. კარგი. ჩაუთვალოთ პასუხი. ბატონო? ჩაუთვალოთ პასუხი. ჩაუთვალოთ, იმიტომ რომ რადიო მსვენელი უსმენს ამ გადაცემას და მე ვფიქრობ დაინტერესებას ყველა სხვა გადაცემას ყურადღებით მოუსმენს, უფრო მეტი ყურადღებით და ექნება შანსი რომ მოიგოს პრიზი. ძალიან კარგი. ზედაკუთხეში უნდა იყოს თუ სწორად მახსოვს. კი, განსალე მარცხენა ზედაკუთხეში, როდესაც ჩვენ საუბრობთ გენმოდიფიცირებულ პროდუქტზე, მაშინ უნდა იყოს ორი ქართული ასობგერა, გამოსახული ასო მარცხენა ზედაკუთხეში გმ, როცა საუბრობთ ორგანიზმზე გენმოდიფიცირებულზე, მაშინ გვექნება გმო. წარწერა მარცხენა ზედა კუთხეში, თვალსაჩინოდ და ისეთნაირად რომ ეს იყოს აღქმადი და გასაგები ყველა მომხმარებლისთვის. ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენთ. მადლობა ბექა, დაგემშვიდობებით. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას, ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად. სტუმარი გახლავთ, როგორც მოგახსენეთ, საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონული სამართველოს ინსპექტორი ქალბატონი მზია მატყვა. ქალბატონო მზია, ჩვენ ძალიან გვაინტერესებს სურსათის ეროვნული სააგენტოს საქმიანობის ძირითადი მიმართულებები, ფუნქციები. ჩვენ გვაინტერესებს ასევე რა საქმიანობას ახორციელებთ კონკრეტულად რეგიონში, ვისგან არის დაკომპლექტებული თქვენი გუნდი, ასე ვთქვათ, და რამდენად ეფექტურია თქვენი საქმიანობა ჩვენს რეგიონში. სურსათის ეროვნული სააგენტოს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონი მდებარეობს ზუგდიდის გამსახურდიას ორში. ნომერ შესახვევში, რომელიც გაიხსნა 2014 წლიდან და გვაქვს ახალი ოფისი, სადაც სააგენტოში სულ 34 ადამიანია დასაქმებული და 80 აყვანილია ხელშეკრულებით. სააგენტო უზრუნველყოფს მამნის სურსათის გამოვლენასა და განადგურებას, ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვას და ეპიდაფეთქებების ლიკვიდაციას, სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაცვას მამნე ორგანიზმებისაგან. ანუ სამი მიმართულებით ახორციელებს ძირითადად საქმიანობას. ეს არის ვეტერინარიის სფეროში, მცენარეთა დაცვის სფეროში, სურსათის უვნებლობა. ასევე ყავს ინსპექტორები, ისა ამ მიმართულებების მიხედვით, რომლებიც ყველა მიმართული ინსპექტორები, რომლებიც ახორციელებენ დოკუმენტურ შემოწმებებს ყველგან სურსათის სხვადასხვა იმებში, ბაღებში, სკოლებში და ყველგან სადაც მოიხმარება სურსათი. დიახ. მამნე სურსათის გამოსავლენად რეგიონში ხდება სხვადასხვა დასახელების სურსათის ნიმუშების აღება და ლაბორატორიებში გაგზავნა. კვლევის შედეგების მიხედვით სურსათი, რომლის ნიმუშიც არ აკმაყოფილებს მოთხოვნებს, დადგურდება. საიდან გააქვთ ინფორმაცია, რომ შეამოწმოთ ესა თუ ის კვების პროდუქტი, ან ობიექტი? ეს უკვე სურსათი შერჩევით აკეთებთ თუ ვიღაც მოგმართავთ განცხადებით, როგორ ხდება? არა, ჩვენ რეგიონში დაგეგმილია, გეგმა აქვს სპეციალის თავის გეგმის მიხედვით, ყველა აბსოლუტურად სურსათის წარმოებელი, ყველა იმის შემოწმების უფლება გვაქვს. დიახ. სურსათის იმაში და გეგმის მიხედვით შედიან ყველგან და ამოწმებენ, აიღებენ ნიმუშებს, ნიმუშების მიგზავნება ლაბორატორიებში და ლაბორატორიების პასუხების მიხედვით. ლაბორატორიები სად არის განთავსებული? ბათუმში, თბილისში, ქუთაისში. დიახ. და შესაბამისი პროდუქტის მიხედვით, თუ სად რომელიზე ხდება გამოკვლევა, იმის მიხედვით ხდება ამ პროდუქტების ლაბორატორიაში გაგზავნა. რეაგირება როგორია შემდგომ? შედეგების მიხედვით. შედეგის მიხედვით ხდება ამ, ну, რომელიც პროდუქტი, რომელიც არაკმაყოფილებს, ამის ამოღება და განადგურება. გასაკვირველია, შესაბამისი ჯარიმები ეკისრებათ ბიზნეს ოპერატორებს. იმის სხვადასხვა დარგოების გამოვლენის მიზნით დოკუმენტური შემოწმებები ხდება ობიექტებზე, საჯარო სკოლებში, ბაღებში, ხორცის სარეალიზაციო ობიექტებში, ცხოველთა სასაკლაო, საზოგადოებრივი კვების ადგილებში, თხილის გადამამუშავებელ ქარხნებში, საწარმოებში, უმწეოთა სასადილოში, აგრარული ბაზარი, საშაურმეების სურსათის სარეალიზაციო ყველა ობიექტი არის მოცული თქვენს მიერ, გასაგებია. დოკუმენტური შემოწმების საფუძველზე ეს ვადაგასული საქონელი, ვეტერინარული ფორმა ნომერ 2-ის გარეშე სარეალიზაციოდ შეტანილი ხორცი, ყველა საქონელი ნადგურდება, რომელიც არ ექვემდებარება სტანდარტებს. ქალბატონო მზია, იცით რა გვაინტერესებს? მაგრამ მუდმივად არ ხდება ეს კონტროლი, ხომ ასეა? თქვენ გაქვთ გრაფიკი და ამ გრაფიკის მიხედვით გადიხართ და ასე ვთქვათ, ლატარიის პრინციპით ხდება მათი შემოწმება, ხომ ასეა? თქვის ყველა ობიექტის მოცულობა ხდება გარეგით, რეგიონების მიხედვით. ყველა რეგიონში თავისი სპეციალისტი და ისინი დადიან. აბსოლუტურად ვცდილობთ, რომ ეს
ჯარიმებზე დაც რეაქცია ძალიან ის არის, გადაგასული პროდუქტი ეტიკეტირებაზე, როგორც გქვით, ყველაფერზე ხდება შემოწმება, დოკუმენტური ბიზნეს ოპერატორი თუ არ არის, უფლება არ აქვს სურსათის პროდუქტთან იმუშაოს და ამაზე ბიზნეს ოპერატორის არქონაზე თავისი ჯარიმ სტატუსის არქონაზე, სტატუსის არქონაზე ჯარიმდება 500 ლარი. ყველა ეტიკეტის არქონაზე, ვადაგასული საქონელი, ყველა თავისებურად, ყველა იმაზე ჯარიმები ეწერებათ და ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ვეტერინარული ფორმის გარეშე, ხორცი არაფერთან შემთხვევაში არ შეიძლება გაიყიდოს. სასაკლაოებისგან გამოსული და ფორმის გარეშე თუ ხორცი იყო, 1000 ლარიანი ჯარიმებია. დიახ. რეგიონში სპეციფიკის გარდა ჩვენ ვიცით ასევე რომ თქვენს სააგენტოს სათაო ოფისს ასე ვთქვათ აქვს მობილური რეაგირების ჯგუფი. რა ჯგუფია ეს ხალხთონზე? მობილური ჯგუფი რასაკვირველია სათაო ოფისში, როგორც კი რაღაც ისეთი განსაკუთრებული ეპიდემიური დაავადებები ხდება, განსაკუთრებული მავნებლები რო გამოჩნდება რაღაცა მილინებით ხდება, მილინება ამ ჯგუფის, რომელიც აღჭურვილი არის შესაბამისი ტექნიკით, აპარატებით, სპეციალისტებით და ეგრევე ხდება რეაგირება განსაკუთრებულ საშის. განსაკუთრებით აქტიური თქვენი საქმიანობა რა პერიოდში გახდა, რა პერიოდიდან და რამდენად ეფექტურია ეს თქვენი საქმიანობა რეგიონში, როგორ ფიქრობთ? შემიძლია ვთქვა 2014-2014 და სურსათზე ძალიან დიდი კონტროლი ხორციელდება და ბიზნეს ოპერატორები ითვალისწინებენ თქვენს რჩევებს, რეკომენდაციებს ალბათ. ძალიან ითვალისწინებენ, ძალიან ცნობილი უფრო გახდა ჩვენ თანამათი ურთიერთობა, იციან, მოდიან, აინტერესებთ თვითონაც, რომ იყვნენ ყველაფერი ფორმაში კონტენტ და დიახ, არ დაჯარიმდნენ. ამიტომ ძალიან დიდად უკვე ყურადღების ცენტრშია. ანუ თქვენ მათ ინფორმაციასაც აწვდით საკანონმდებლო სიახლეების, სტანდარტების და ახალი რეგულაციების შესახებ. დოკუმენტში შემოწმებაზე რომ მიდია, ჯერ ყველაფერს უმოწმებენ, აძლევენ ვადას. დიახ. და მე მიდიან გამოსწორებისთვის. გამოსწორებისთვის ვადა ეძლევათ. ეს ძალიან კარგია, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია. ეს საინტერესოა. და საყრველი ამ შემდეგ მიდიან. ხალხოზია, თქვენ აგრეთვე გაქვთ ერთგვარი პროფილი, ხო თქვენი? უშუალოდ თქვენ თქვენს მომავალობებში რა შედის ამაზე სხვა ხალხოზია? ცენტრალური დაცვის სპეციალისტები ვარ, სპეციალისტი ვარ ჩვენ რაიონში, ყველა რაიონს თავისი სპეციალისტი ყავს. ზუგდიდის რაიონში ორი ცენტრალური დამცველები ვარ. პირველ ახორციელებ პესტიციდებისა და აგროქიმიკატების სარეზაციო ობიექტების კონტროლს და პესტიციდების ნიმუშების აღება ხდება მათი ხარისხის დასადგენად, იგზავნება ლაბორატორიებში და ამის მიხედვით ვადაგასული შესაბამისი დადგენის შედეგად ვადგენთ ამას. ხდება მათი აი შხამქიმიკატების მაღაზიაშიც პესტიციდების ეს ეტიკეტირება, განლაგება, დიახ, შენახვის წესები ალბათ ასე შემდეგ. წესები რასაკვირველია თავისთავად, ამაზეც ხდება ჯარიმების გამოწერებიც ხდება, იციან ყველაფერი და თითქმის აი წელს შემიძლია ვთქვა, რომ თითქმის ყველა ობიექტის შემოწმება და ყველა თითქმის სტანდარტს ექვემდებარებოდა შეძლების და გვარად, იმიტომ რომ წინა წლის გამოცდილება ჰქონდათ და ამან დადებითად იმოქმედა მაგაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მცენარეების დაცვა, ვეტერინარიის წესების დაცვა და მცენარეთა დაცვა პესტიციდებისგან, შხამქიმიკატებისგან, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში გავლენას ახდენს სურსათის უვნებლობაზე და ხდება მონიტორინგი სასოფლო სამეურნეო კულტურების პროდუქტებზე, შესაბამისად გაიცემა სიგნალები მოსალოდნელ მავნებელ დაავადება და გამოჩენაზე და გავრცელებაზე. ანუ პრევენციულ ღონისძიებებსაც ახორციელებთ. აგრეთვე მინდა რომ ყველაზე ისა რომ წარმოდგენილი სპეციალისტები ვახორციელებთ საექსპორტო პროდუქტებზე სერტიფიკატების გაცემას. ეს ძალიან საინტერესოა. სერტიფიკატები. ეს პროდუქტი გადის ევროპაში, ალბათ. ევროპაში გადის ძალიან დიდი რაოდენობით და განსაკუთრებით ჩვენს რაიონში მოგეხსენება თხილზე ძალიან დიდი. არც ერთი მანქანა ჩვენი სერტიფიკატის გარშე ვერ გავა და არ მიიღებენ იქაც. ყველას მიყვება ფიტოსანიტარული სერტიფიკატი. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით დადგენილი სტანდარტები შესაბამისი უნდა იყოს ყველა ის პროდუქტი, რომელიც გადის ევროპის ბაზარზე. ჩვენი სერტიფიკატის შესაბამისი ჩვენ უნდა მივდივარ ზედამხედველობას, დახედვას ვატარებთ ამ პროდუქტზე. ამის შემდეგ ყველა როცა შეესაბამება ნორმებს გავცემთ ფიტოსანიტარულ სერტიფიკატს და ამის შემდეგ ვადებთ კიდე ლუქს.
დიახ. ილუქება ყველა პროდუქტი და იგზავნება. მაგალითად 2015 წელს სულ გავეცეთ 1912 წლის სერტიფიკატი. ეს მნიშვნელოვანია იმ ხრივ რომ მეწარმეობა ვითარდება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი მეწარმეები ფლობენ შესაძლებლობას რომ გაიტანონ თავიანთი პროდუქტი ევროპულ ბაზარზე. აგრეთვე ჩვენი დრო იწურება სამწუხაროდ. ახლა ვეტერინარები არ დაგვთ ჩვენ ნაცხედი ძალიან დიდ სამუშაოს ეწევიან ჩვენს რაიონში ვეტერინარულ განხრით ძალიან დიდი მუშაობა მიმდინარეობს ესეც აღსანიშნავია. კომუნდა მინდა გითხოთ აი სანამ დავასრულებდეთ თქვენთან საუბარს აი გარდა თხილისა რა გადის ევროპაში გადის ძალიან ჩვენი რაიონი და პამიდორი ცაიში არის თუ იცით არაჩვეულებრივი სათფური გაკეთებული უკვე მოქმედებაშია 5 ჰექტარში პამიდორი მოდის და მეორე 5 ჰექტარია დანერგილი და ძალიან დიდი რაოდენობით გადის ამის გარდა ჩაი დაფნა ყველანი კივი და ჩვენ ვაკმაყოფილებთ ევროპულ სტანდარტს. კი, ძალიან დიდი რაოდენობით გადის ჩვენგან პროდუქტი. ძალიან საინტერესოა, მე მგონი, აი, არ ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე დადებითი ინფორმაცია, რომელიც ჩვენი გადაცემების განმავლობაში გაჟღერდა. მე წარმატებებს გისურვებთ სამწუხაროდ ჩვენთვის ჩვენი დრო იწურება, მე მინდა რომ სასარგებლო რჩევა მოვასწროთ, ამიტომ ისევ ქალბატო როსიკოს გადავა. სასარგებლო რჩევა. ჩვენ სურსაძე და პროდუქტებზე ვსაუბრობთ, ამიტომ მოდით სასარგებლო რჩევას ასეთ შემოგთავაზებთ, რომელიც ეხება პროდუქტების მაცივარში შენახვის წესებს. ეს შესაძლებელია ყველასთვის ცნობილი იყოს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავემეორებთ, რომ მაცივარში შენახვის დროს უნდა დავიცვათ ორი მნიშვნელოვანი პრინციპი, ეს არის ტემპერატურული პრინციპი და პროდუქტების განცალკევებულად შენახვის პრინციპი და რა თქმა უნდა სისუფთავე მაცივარში. კვერცხი ძერძის პროდუქტები არ უნდა შევიდინოთ მაცივრის კარში. თქვენ ალბათ ყველა მიცით შემოკარგებ, რომ კვერცხი სათავსო სწორედ მაცივრის კარშია მოთავსებული. მაგრამ სპეციალისტების რეკომენდაცია არსებობს ასეთი რომ უკეთესი იქნება თუ სპეციალურ კონტეინერში შევიძენ და კვერცხებს მაცივრის თაროზე მოათავსებთ. ბოსტეული და ხილი ცალცალკე კონტეინერებში უნდა განვათავსოთ. საყინულე კამერიდან ყველაზე შორს მდებარე თაროზე ან სათავსოში მაცივარში მოთავსებამდე ხილი და ბოსტეული გარეცხეთ შემოკარგებო, შეამშრალეთ მშრალი ნაჭრით და მოათავსეთ პოლიეთილენის პარკებში. ასეთია სპეციალისტების რეკომენდაციები და რაც შეეხება სისუფთავეს მაცივარში. მაცივარში სისუფთავის შენარჩუნების ერთ-ერთი პირობა ის გახლავთ რომ ცალცალკე და დაფასოებული პროდუქტები შევინახოთ. შესაფუთად შეიძლება გამოვიყენოთ საკვები პროდუქტებისათვის განკუთვნილი პოლიეთილენის პარკები, ფოლგა, პერგამენტის ქაღალდი. პროდუქტი შეიძლება მოათავსოთ მინის ან პლასმასის საკვებისათვის განკუთვნილ კონტეინერებში. სოკო შეინახეთ ქაღალდის პაკეტით, მწვანილი გაახვიეთ კარგად გაწურულ სველ ტილოში, დაელოდეთ ცხელი კერძის სრულად გაცივებას და მხოლოდ შემდეგ მოათავსეთ მაცივარში და გაითვალისწინეთ, რომ მაცივარში სურსათი უკეთესად ინახება თუ ის მაცივარი არ არის გადავ სებული. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მართლაც რომ საინტერესო რჩევებისთვის. დღეს გადაცემას მე სალმონ ფარცვანია და გადაცემის ექსპერტი იურისტი ქალბატონი რუსუდან პაჭკორია ვუძღვებოდით. მომხმარებლის დროს შეგიძლიათ უსმინოთ ყოველ სამშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მე წარმატებებს გისურვებ და ქალბატონ რუსიკოს სულს რაღაცის. შეგახსენებთ რომ გადაცემა ხორციელდება საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროექტის ფარგლებში ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე მეც დაგემშვიდობებით და ბედნიერ საღამოს გისურვებთ. უკვე საღამოდან უკვე მე შემოგიერთდები და გაუძღები მუსიკალურ პროგრამას. იყავით ჩვენთან. მადლობა ჩვენი გადაცემის სტუმარს, ქალბატონ ზია მატუას.